თბილისის მერი კახაკალაძე უქმეებს ოჯახთან ერთად ლოპოტაზე მდებარე შატო ბუერაში ატარებს. ამის ამსახველი ფოტო და ვიდეო კადრები სოციალურ ქსელ ინსტაგრამზე მისმა მეუღლემ ანუკი არეშიძემ გამოაქვეყნა. როგორც ფოტოებიდან ჩანს, წყვილი შვილებთან ერთად შესანიშნავ დროს ატარებს. Forbes Woman ექსკლუზიურად ავრცელებს ფოტოს, რომელიც ქართველ დიზაინერს ქეთი ჩხიკვაძეს კინოვარსკვლავ მონიკა ბელუჩისთან ერთად აქვს გადაღებული. შეგახსენებთ, რომ ქეთიმ საკუთარი კარიერის გაგრძელება საფრანგეთში გადაწყვიტა. როგორც ჩანს, მონიკა ბელუჩისთან თანამშრომლობა მისი დიდი გეგმების ნაწილია. სანამ პარიზში გაემგზავრებოდა, ფორტუნას ოფიციალურ საიტთან ექსკლუზიურ ინტერვიუში ქეთიმ საკუთარი მოლოდინების შესახებ ისაუბრა და აღნიშნა: ადვილი არაფერია, მთავარია რა ამბიცია და მოლოდინი გაქვს. როცა ეს ამბიციები ლოგიკურია, მშვიდად შეგეძლია გაყვედინებას. აქტიურობა და შრომა ადრე თუ გვიან თავის შედეგს მოიტანს. ყველა ადამიანს წარმატების საკუთარი გზა აქვს. როცა ამას ცაში ფრენის გარეშე უყურებ, ნებისმიერი მიმართულებით შეიძლება განვითარდე. ორი ჩვენების შედეგი საკმაოდ კარგია და ვფიქრობ, უფრო მეტი რესურსის, მათ შორის ფინანსურის ჩადების შემდეგ კიდევ უფრო მეტი ეფექტი იქნება. რუსთავი ორი ახალ მუსიკალურ მეგაშოუს აანონსებს. როგორც ნიკა ლომიძემ აღნიშნა, მუსიკალური გადაცემა ეთერში მალე გავა, მისი სახელია დიდი სცენა. მას განსხვავებული წესები ექნება და გამოვლინდება არა ერთი, არამედ სამი გამარჯვებული, რომელთაც ისე დააჯილდოვებენ, რომ პოზიციებს ერთმანეთისგან რთულად განასხვავებთ. როგორც ნიკამ დასძინა, პირველი ადგილის მფლობელის კარიერას კი საინტერესო გაგრძელება ექნება. როგორც აღინიშნა, მალე კასტინგები დაიწყება და მთელ საქართველოს მოივლიან. შესრულდება არა მხოლოდ ქართული, არამედ უცხოური სიმღერებით.